აზიური ფაროსანის განადგურება გურიის რეგიონში აქტიურ ფაზაში შევიდა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში ჩაერთოს მოსახლეობა, სოფლის წმუნებულები. ეს საშუალებას მოგცეს შემცირდეს მავნებლის რაოდენობა და მომავალი წლისთვის ნაკლები პრობლემები შექმნას მოსახლეობას. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში მობილიზებულია 60 ერთეულზე მეტი ტექნიკა, რომელიც უზრუნველყოფს აბსოლუტურად ყველა სოფლის დამუშავებას ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში. ასევე მოიზიდა და მოკალეს პრინციპით განთავსებულია გურიის მთელ რეგიონში 66000-ზე მეტი ფერომონი, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ მინიმალურამდე დავიყვანოთ მავნებლის რაოდენობა ამ რეგიონში.